ვიწყებთ გამოფენებს გეოლოგიით და პალეონტოლოგიურ დარბაზით, შემდეგ უკვე მოდის არქეოლოგია, ნუმიზმატიკა, საეკლესიო ნივთები, ეხლა ვიმყოფებით ეთნოგრაფიაში და მუზეუმი ცდილობს და ყოველთვის ცდილობდა აესახა ნაციონალური კულტურის ყოფითი ცხოვრების ელემენტები. მუზეუმში არის 55,000 ნივთი და ექსპონატი, მათ შორის 3,500 მეტი გამოფენაზე გვაკამოთლა გამოტანილი. ჭაობში სასიარულო? თხილამურები, ხო. შეიცვალა და მოქმედებს ვაზიც. ეს გვინო მიდგას და ეგუძგურის და იმ ფოლოშის და სამეგრელოში თიხას და ხესხმარობენ, იმიტომ რომ მოყავს და ზედმეთ. შემდეგ გადა თიხაში და ეს თიხა მეუბნები არა ვარ ეს. და როცა გაჩნდა იდეა მუზეუმი დაერასებინათ, აქვე დაიბადა იდეა რომ ვაზიც მოეძიებინათ, ძველკოლხური დაკარგული ენდემური ვაზის ჯიშები და მოიძიეს 24 ძველკოლხური ვაზის, დღეს უკვე 26 ძველკოლხური ვაზის ჯიში გვაქვს სამწუხაროდ მოსახლეობაში ვერ ნაკლებად. ეს და ამას თავისი გარემოებები და პირობები განსაზღვრავდა, იმიტომ რომ არ არის ცოლიკაურმა ჩაანაცვლა, ცოლიკაი უფრო ძირზე მოდის გაცილებით მეტი, ვიდრე ვთქვათ ეგუძგური და ამიტომ უფრო ადვილად მოსაყვანდა მოსაპოვებელს მიაქციეს ყურადღება და ჩაიკარგა ეს ჯიშები, თუმცა დღეს გაჩნდა ისე ვიდეო, რომ აღორძინდეს.